მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ყოველკვირეული ახალი ამბები გვიბრუნდება. როგორც გაირკვა, რამოდენიმე დღის უკან ტრამპმა, სომხეთმა და აზერბაიჯანმა დადეს სამხრივი შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამარადისო მშვიდობას. გარდა მაგისა, ასევე დონალდ ტრამპმა აღვითქვა, რომ ის აპირებს მექსიკაში ჩაატაროს პირდაპირი სამხედრო ოპერაცია და დაუპირისპირდეს არც მეტი, არც ნაკლები ახალ ტერორისტულ ორგანიზაციას, აბა გამოიცანით. მექსიკაში არ არიან მუსლიმები იმდენად, რომ შეიქმნას შიიტური რაიმე რადიკალური დაჯგუფება. მექსიკაში არ არიან მაგალითად ისეთი რელიგიური დაჯგუფებები, რომ წარმოქმნას ახალი რადიკალური რელიგიური ორგანიზაცია. აქედან გამომდინარე, მექსიკაში არიან კარტელები და მეგობრებო, არ გეშლებათ, კარტელები არიან მომავალი ტერორისტები სოფლიოში. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისაუბროთ ძალიან საინტერესო თემებზე, მეგობრებო, აი ეგერ ხედავთ ამ სცენარს, რომელსაც საქართველოში აღნიშნავდნენ, რომ აგერ საქართველოს სად არის სომხეთმა და აზერბაიჯანმა ამ ხელა ისტორიულ მნიშვნელობა ჩაატარეს, ამ დროს საქართველოს რუსეთის ქვეშ არის შემძვრალი და რაღაც დემაგოგიები მიდიოდა. ყველაფერს ფარდას ავხდი, მაგრამ სანამ ამ ვიდეოზე გადავალთ ეხლა და ჩვენ ამ სარკასტულად გავყვებით ამ ყველაფერს, მოგიწოდებთ რომ მე მაქვს ახალი ინსტაგრამი ხალხო, ახალი, სადაც ყოველდღიურად ვდებ ძალიან საინტერესო პოსტებს. მართლა ცხოვრებისეულ შინაარსობრივ ამის აღწერა, ანუ ყველაფერი არის მითითებული ამ ვიდეოს დაპლა. თუ გინდათ რომ უკეთესად გამიცნოთ, თუ გინდათ რომ უკეთესად ჩაწოდოთ ჩემს ფილოსოფია, შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და დამაფოლოვოთ. ხოლო გარდა მაგისა, გთხოვთ რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ასე ვისაც გსურთ რომ ჩემი პოლიტიკური ფილოსოფიის სალექციო კურსი შეიძინოთ, შეგიძლიათ ასევე ინსტაგრამზე დამიკავშირდეთ, რომლის ყველაფერი აღწერაში ამითითებული და რაც ყველაზე მთავარია, გაუზიარე მეგობრებს, რადგან იცოდნენ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. მოკლედ მეგობრებო, რამოდენიმე დღის უკან აგერ ალიევი, ფაშინიანი იმყოფებოდნენ თეთრ სახლში, სადაც ისტორიული, ხან როგორც მთავარი ჟურნალისტი იყო და ისტორიული შინაარსის დოკუმენტს მოაწერეს ხელი, რომელიც ომებს ამთავრებს და სამარადისო მშვიდობაში შეყავს სომხეთი და აზერბაიჯანი. მეგობრებო, სინამდვილეში ეს ფაქტები და ეს შეთანხმება მე ძალიან მაშინებს. რადგანაც გავიხსენებდი ასეთ ბრძნულ გამონათქვამს, ჰენრი კისინჯერი, რომელიც იყო ამერიკელი დიდი დიპლომატი, იყო ამერიკის მტერი, ეს ძალიან საშიშია ყველასთვის, მაგრამ იყო ამერიკის მოკავშირე, ეს ბევრად უფრო საშიშია. მეგობრებო, ამ შეთანხმებით, მოკლედ, სომხეთმა და აზერბაიჯანმა, უпростоრად დონალდ ტრამპის ინიციატივით და კიდევ უფრო დიდად რო დავაზუსტო ისრაელის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობით, ზანგეზურის ეს მაგისტრალი, ზანგეზურის ეს ობიექტი, რომელსაც მე გადავიღევი და ალბათ გახსოვთ, სადაც აზერბაიჯანსა და რუსეთს შორის არსებულ კონფლიქტების სხვადასხვა ესკალაციის ფორმებს განვიხილავდი, ეს მეგობრებო არის ამ წუთიდან ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური კონსორციუმისა და იურისდიქციის ქვეშ. ანუ ეს უფრო რო გავამარტივო, ანუ ზანგეზურის ესე ვთქვათ ეს გზა, რომელიც აკავშირებს, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, იმას აზერბაიჯანს პირდაპირ თურქეთთან, იქნება ახალი გეოპოლიტიკური ესე ვთქვათ ბრჭყალებში მილსადენი, რომელიც იდეაში აღუთქვავს სამარადისო მშვიდობას. მაგრამ რის ფასად? მე სხვათა შორის ძალიან საინტერესოდ ვაკვირდებოდი ფაშინიანის რეიტინგს სომხეთში. და სხვათა შორის ძალიან ბევრი სომეხი ბლოგერი, ძალიან ბევრი სომეხი ოპოზიციონერი, ძალიან ბევრი სომეხი ადამიანი აკრიტიკებდა ფაშინიანს იმაზე, რომ რეალურად ფაშინიანმა საკუთარი სუვერენიტეტი დათმო საკუთარი პოზიციების შესანარჩუნებლად სომხეთის სახელმწიფოში. და რაში გამოიხატება ეს ყველაფერი? ალიევმა ყველაფერი აახია, რისი ახევაც კი შეიძლებოდა გასული 5 წლის განმავლობაში სომხეთს, ყარაბაღი მთლიანად წაართვა თურქეთის დახმარებით, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. მას შემდგომ იყო ძალიან ბევრი გამოსვლები სომხეთის პარლამენტში, იყო კრიტიკა, რომ ფაშინიანი უნდა წასულიყო, რომ ფაშინიანი დაკარგა ჯერ რუსეთი, მერე უცებ მოულოდნელად ევროკავშირში გაწევრიანება მოუდა და დაიდო მემორანდუმი, მერე NVIDIA შემოვიდა აქ და რაღაც ესეთ გეოპოლიტიკური ძვრები დაიწყო. სინამდვილეში მეგობრებო, რა ხდება სინამდვილეში? აი, ხედავთ აგერ ჩემგან ხელმარცხნივ არსებულ ტრამპის გაღიმებულ ეშმაკურ სახეს, რომელიც სინამდვილეში ამ ორ ქვეყანას აქცევს რუსეთის პოტენციურ სამიზნედ. მე ძალიან განვიცდი ხოლმე იმ ადამიანებს, რომლებიც თეთრ სახლში ჩადიან და ეგრეთ წოდებულ სამშვიდობო ხელშეკრულებებსა და ეკონომიკურ კავშირებს ხელს აწერენ. რატომ? ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც ტრამპის ადმინისტრაციაში იყო ჩასული კონკრეტულად თეთრ სახლში, დაწყებული უკრაინიდან
დამთავრებული ინდოეთამდე ყველა გაეხვია რაღაც სერიოზულ შარში. აღარ ვამბობ ხა ისრაელზე, აღარ ვამბობ ირანზე და ასე შემდეგ. მეგობრებო, აი მოდი დავფიქრდეთ და ძალიან მარტივი კანონზომიერებით შევხედოთ ამ ყველაფერს. თქვენი აზრით, დონალდ ტრამპს მართლა ადარდებს, ან როგორ იქნება სომხეთი, ან როგორ იქნება აზერბაიჯანი? თუ აქ არის რეალური ისეთივე გათვლა, რა გათვლაც ჩაიდო სირიის შემთხვევაში. სირიის შემთხვევაში განხორციელდა ის, რომ რეალურად ტერორისტი მოიყვანეს და დასვეს, ანუ ჩოლებრივი ტერორისტი დასვეს მთავრობაში, რომელიც შემდგომ ისრაელმა დაბომბა და გაჟუჟა, ნუ ისრაელის რა თქმა უნდა ვერ მოთხოვს, იმიტომ რომ ყველას ეშინია ისრაელის. რეალურად რა ხდება ეხა? სირია, რომელიც აქამდე არანაირი, ესე ვთქვათ, ნიშით არ იყო გეოპოლიტიკაში ახლო აღმოსავლეთში წარმოადგენილი და მხოლოდ გარკვეული დავების გადაწყვეტის მთავარი საგანი იყო გეოპოლიტიკურად, უცებ ტრიალდება და იწყება მანდ ახალი სახელმწიფო შენებლობა. რატო? იმიტომ რომ კატარიდან მომავალმა მილსადენმა უნდა გაიაროს და იმისათვის რომ კატარიდან მომავალმა მილსადენმა გაიაროს, აუცილებელია რომ დემოკრატია დამყარდეს. ეს ამერიკული გაგებით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგამდე სირიელი ადამიანები ყოველას ფეხებზე ეკიდა, უცებ მნიშვნელოვანი გახდა, იმიტომ რომ მანდ უნდა გაიაროს ძალიან დიდმა მაყუთმა სინამდვილეში. ასეთივე ვარიანტად მე განვიხილავ სწორედ გეგმა B-ს სირიის პარალელურად ზანგეზურის ამ დერეფანს, რომელიც სინამდვილეში არის მცდელობა და ამაზე არავის არ უფიქრია, რომ ჩინეთმა მთლიანად მოახდინა საქართველოს ამ სავაჭრო გზის, ანუ ეგრეთ წოდებული აბრეშუმის გზის ხელში ჩაგდება იმ გაგებით, რომ ჩინეთი არის ყველაზე სტაბილური მოკავშირე რუსეთისგან, ამერიკისგან განსხვავებით, ნუ ეს ჩვენ გავიგეთ, იმიტომ რომ ჩინეთი არსად არასდროს ომებს არ იწყებს. ჩინეთმა მოახდინა ის, რომ ევროკავშირს დააფინანსებინა ამ სწორედ საქართველოში ამ გზის გაყვანა, რომელიც ახლა მიმდინარეობს და ძალიან მალე დასრულდება. საუბარი მაქვს რიკოთის ახალგზაზე და ანაკლის პორტი, სადაც 51% არის სახელმწიფოსი, ეს ძალიან მაგარი რაღაცა გააკეთეს სამთავრობამ და დანარჩენი არის გადანაწილებული ჩინური კონსორციუმი, იქ ცოტა ამერიკელები არიან, ცოტა ევროპელები, მაგრამ მთლიანობაში ყველაზე მეტი აქვს სახელმწიფოს და ესე ვთქვათ, სახელმწიფოს მერია ყველაზე მეტი აქვს ჩინეთს. ნუ ჩინეთი ახდენს ამ შემთხვევაში ამ სიფრცის აღქმას. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველო არის ცუდ პოზიციაში. ამ ყველაფერს ფიქრობენ მხოლოდ შიგ ევროპელები, რადგანაც ისინი არიან ჩვეულებრივი მონები, რომელსაც არ აქვთ აღქმა, აღიქვან რა არის რეალურად გეოპოლიტიკა და რა არის სავაჭრო ურთიერთობები დღევანდელ სახელმწიფოებს შორის. ძალიან ცუდი რამეები შეიძლება განვითარდეს, სწორედაც იმ მხრიდან, რომ რუსეთისგან დამოუკიდებლად მოხდა ზანგეზურის დერეფნის საკითხის გადაწყვეტა ისე, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რუსეთი ახდენდა ამ ორ სახელმწიფოსთან პირდაპირ ურთიერთობებს, პირდაპირ ბაზები ჰქონდა, გიუმრის სამხედრო ბაზა ჰქონდა იმაში, აქვს კიდევაც სომხეთში და ასევე აზერბაიჯანთან. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ აზერბაიჯანთან რუსეთს დაეძაბა, ასევე ანტირუსული გახდა სომხეთიც. და არ ვფიქრობ მე, რომ რუსეთი ესეთ რამებს ივიწყებს. აგერ გუშინ შეგიძლიათ შეხვიდე და გადაამოწმოთ, რუსეთმა უკრაინაში დაბომბა სოკარის ნავთობ ისა რა ქვია, გადამუშავებელი ქარხანა, სოკარის, აზერბაიჯანის. ეს არის თუ არა გარკვეული სიგნალი იმაზე, რომ სამხრეთ კავკასიაში გამოწვეული ეს ზვრები რეალურად ესკალაციას უფრო უქმნის და ესკალაციის წისქვილზე უფრო ასხავს წყალს, ვიდრე სამხრეთ კავკასიაში ამერიკის შეერთებული შტატები ოდესმე ისტორიაში რაიმე მშვიდობის გარანტი ყოფილიყო. ეს არის სრული აბსურდი. იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ სამხედრო კონფლიქტი განვითარდება, სომხეთის მარტოა და აზერბაიჯანის მარტო, ნუ თუ არ ჩავთვლით თურქეთს. და მე არ ვფიქრობ, რომ რუსეთი ეს რამებს საერთოდ ივიწყებს. და არც ოპტიმისტურად ვარ მე განწყობილი, რომ ფაშინიანის, ალიევისა და ტრამპის ეს ეშმაკური ღიმილი რეალურად გამოსახავს მშვიდობას სამხრეთ. ეს ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელი და პოლიტიკურად არაკანონზომიერი რა არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით პრაქტიკა მომღიმარი სახეები რას უკეთებენ შემდგომ ქვეყნებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ამ შემთხვევაში ბევრად უკეთეს პოზიციაშია, რომ ის არის ჩინეთთან უფრო ახლოს. და ეს ფაქტია, ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან კარგად დავინახეთ, ვიდრე მაგალითად თუნდაც რუსეთთან, ან თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ან თუნდაც ევროკავშირთან. ეს არის ძალიან საინტერესო, ეს მეორე საკითხი ხა, რომელიც ჩვენ უნდა განვიხილოთ ამის გარდა. არის აი ეს, ეხა უყურეთ. აი ტრამპს ხანახა რომ უყურებ იმის და მიხედავთ რომ ტრამპისტი რა თქმა უნდა ვიყავი და ანუ ხა ტრამპი არ არის ცუდი პრეზიდენტი, ის შვენიერი პრეზიდენტია ებრაელებისთვის, მართლა ძალიან ალბათ ისრაელის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო პრეზიდენტია, ბოდიშით ამერიკის ისტორიაში. ხო და ეხა რა ხდება? ესეთი რამე გამოაცხადა New York Times-მა, რომ ტრამპი ამერიკელ სამხედროებს მექსიკური ნარკოკარტელების წინააღმდეგ ბრძოლის ბრძანება გასცა. და რეალურად ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ სამი მთავარი ასე ვთქვათ, ლეგიტიმური ბერკეტი, რომელიც შეიძლება ამერიკამ გამოიყენოს სამხრეთ ამერიკაში. ეს 1970-იან 80-იანების წლების ეს უგო ჩავესების და მაგის მერე. ამერიკა არის ქვეყანა,
რომელიც საკუთარი დეფინიციით უწოდებს ყველაფერს და საკუთარი დეფინიციით ახდენს ტერორიზმის განმარტებას. მაგალითად, ტერორიზმი ჯერ კიდევ ძალიან ადრე იყო ეს ადამიანის კონკრეტული პატარა სექტის თავდასხმა გარკვეულ ჯგუფზე. ან გარკვეულ ადამიანზე მკვლელობის ასასინები ტერორისტებად ითვლებოდნენ ნამდვილად მთელი ისტორიის განმავლობაში. მერე გადაკონკრეტდა ისტორიაში, ეს დაიწყო უკვე 2001 წლიდან, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებმა დადგა ეს რაღაც ხაპარი, ძალიან კარგად ვიცით ეს ყველაფერი, და შეიქმნა ალ-ქაიდა, შეიქმნა აბუ ნადალის ორგანიზაცია, შეიქმნა ჰეზბოლა, შეიქმნა ჰამასი და ბევრი რაღაცა ძალიან საიჭვოდ. რომ გაეპრავებინათ ამერიკელებს ახლო აღმოსავლეთში ინტერვენცია, რატომ? იმიტომ რომ იქ იყო British Oil და იქ იყო უზარმაზარი, ასე ვთქვათ, მარაგის ნავთობი. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი რომ გამოიწურა უკვე და აღარაფერი ავღანეთიდან ამერიკა გამოვიდა, ყველაფერი გამოწურა აბსოლუტურად ყველაფერი, ავღანეთი კანაფი გამოზიდა და კოკაინი ძირითადად. ეხლა მეგობრებო, ნახეთ, ესა ძალიან საინტერესოა, მექსიკელი ნარკოკარტელების წინააღმდეგ და სენატში მიიღეს კანონი, რომელიც კარტელებს არეგისტრირებს როგორც ტერორისტებად. ანახეთ, კვალიფიკაციას უნდა დაუკვირდეთ ახლა, ხო, მესმის კარტელის კრიმინალური ორგანიზაცია და ტერორიზმის კრიმინალური ორგანიზაცია, მაგრამ ჩვენ აქ უნდა დავფიქრდეთ, რა არის დეფინიცია ტერორიზმის. და ამერიკის მთავრობა ინდივიდუალურად საკუთარი აღქმებიდან გამომდინარე განსაზღვრავს არის ტერორისტული ორგანიზაცია. აქ მე გამოვყავი სამი მთავარი მიმართულება, რითიც შეიძლება დაიწყოს ეს ყველაფერი. პირველი, რისი შანსი დაახლოებით 30%-ია, უბრალოდ 40%-ია, რომ ტრამპმა ამით მექსიკის მთავრობას სიგნალი მისცეს, რომ დაიწყოს შესაბამისი ღონისძიების გატარება, რომ კარტელების თარეში აღკვეთოს ჩრდილოეთ მექსიკის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ წარმოუდგენლად დიდი ფული ტრიალებს იქ და ხა თქვენ ვინ ძალიან კარგად იცით ხა კოლუმბიის ამბები და პაბლო ესკობარი დაეგენი, პაბლო ესკობარი, როდესაც იყო თავის პრაიმში, მთელი კონგრესი ეჯდა მას წილში. როდესაც ამ წილებზე დავა დაიწყო, მაგის მერე გახდა პაბლო ესკობარი ცუდი, თორემ აქამდე ამერიკასთან პირდაპირ თანამშრომლობდა და მაიამიში პირდაპირ რო ჩადიოდა ეს წამალი, ყველა მთელი ამერიკის მთავრობა საქმის ყურში იყო. შესანიშნავი პიტრიშაია მინდა გითხრათ. ხო, მეორე ვარიანტი რა არის? ეს არის 40%-იანი ვარიანტი, მეორე 30%-იანი. არა, მოდი ვთქვათ, ესეც 40%. მეგობრებო, მეორე ვარიანტი ეს არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებმა წამოიწყოს წერტილოვანი და სპეციალური სამხედრო ოპერაცია მექსიკის ცენტრალურ და ჩრდილოეთ ნაწილში. საუბარი მაქვს დელტა, ალფა, რაიმე გარკვეული სახის ესე ვთქვათ, სპეციალური სპეცდანიშნულების რაზმი, როგორც ახლა ჩამოვაყალიბა ლოს-ანჯელესში ეს ქუჩის პოლიცია, რომელიცაა და მიგრანტებს ყვნიან. ვენა დაახლოებით ეგეთი ვარიანტი, იმისათვის, რომ აი მაგალითად მოახდინოს დრონების ჩეტება, მოახდინოს წერტილოვანი დარტყმები, მოახდინოს მაგალითად დესანტის გადასხმა მექსიკის ტერიტორიაზე და საბოლოო ჯამში, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები პირდაპირ ერევა მექსიკის სუვერენიტეტში. ეს გამოვიდა მექსიკის პრეზიდენტმა თქვა, რომ ამის უფლება ჩვენ არ მოგცემთ, მაგრამ ეხა ამერიკა ეხა ბოდიშით. და მესამე ვარიანტი. ყველაზე დაბალი შანსი, მაგრამ აი ტრამპისნაირი ესე ვთქვათ, ფსიქიკურად შერყეული, როგორ ვთქვა, აი ფსიქოზი, რომელიც ტრამპს ჭირს, აი ეს უხასიათდებოდა ისეთ შიზოფრენიკებს, მაგალითად, ისტორიაში კაი გაგებით, ახლა არ ვამბობ, რომ ყველა ფსიქოზი, ვინც მაგალითად შიზოფრენიითაა შეპყრობილი, ყველა სუდ კონტექსტში ამას არ ხარჯებ, ახლა იულიუს კეისარს აწუხებდა ეგეთი დაავადება, ნერონს განდიდების და ეს ადამიანური განდიდების გარკვეული ფსიქოლოგიური ევოლუცია, რომლის დროსაც წმუნდები რომ ყველაზე მაგარი ტიპი ხარ. ტრამპს ეს ნარცისიზმი ახასიათებს. აქამდეც ქონდა არ უარყოფ, რომ რაღაც გარკვეული სახით, ესე ვთქვათ, ამ სიმპათიებიც ამაში გამოიხატებოდა ხოლმე ძირითადად, ხო? მაგას პროექტი და მაგას აზრიც ეგ არის რეალურად, რომ ეს არის ნარცისიზმით, ეს არის გარკვეულწილად მაკიაველისტურად და გარკვეულწილად რეალისტურად შესრულებული სოციოპატური პოლიტიკური მოვლენა. აი ზუსტად დანარჩენი რაც არის, დანარჩენი 20%, ხო? ეს არის რომ ამერიკამ წამოიწყოს პირდაპირ სამხედრო სახმელეთო ოპერაცია მექსიკის ტერიტორიაზე, რომელიც ემსახურება არა მექსიკის მთავრობის დამხობას, როგორ გეკადრებათ, ამერიკა მაგას იკადრებს, არამედ კონკრეტულად კარტელების წინააღმდეგ მიღებულ ღონისძიებებს. შეიძლება მექსიკას მიცეს დრო და უთხრას, რომ აი გაძლევ ორთვეს, ან აღკვეთავ მათ თარეს, ან წილში ჩამიჯდებიან, ან ჩვენ დავიწყებ სამხედრო ოპერაციას. ანუ მოდი ცოტა უფრო ლეგიტიმური კითხვა დავსვათ. თუ კარტელები 2025 წელს გახდნენ დღის წესრიგში. ტრამპი პირველი ვადით როდესაც აირჩიეს 2016 წელს. რატომ მაშინ არ დაისვა საკითხი, როდესაც იგივენაირი ბრუნვა ქონდა იმ ნარკო ბიზნეს, როგორიც ახლა აქვს. აი ესეთი კითხვები მე მაწუხებს ძალიან გულწრფელად. ანუ რატო ხდება ეხა მექსიკაზე ყურადღების გადატანა?
ეს ყველაფერი ხო არ გაგონებს შემთხვევით ამერიკის ექსპანსიონიზმის დაახლოებით 15 წლოვანი ისტორიას, როდესაც ამერიკას პირდაპირ ომი მექსიკასთან ჰქონდა გამოცხადებული. ეს იყო უკანასკნელი ომი ამერიკის ტერიტორიაზე მექსიკასა და ამერიკის შეერთებული შტატების შორის. ტეხასის ოკუპაცია, როდესაც მოხდა, ტეხასი იყო მექსიკის, მაგრამ გახდა ამერიკის დღესაც ხო კულტურულად შერიფობა, კაუბოობა და ეგეთი მექსიკური კულტურის ნაწილია, ხო? ნეთივ ამერიკელები რო გაყარეს იქიდან. ანუ კითხოსო, ეს ხო არ არის რაღაც იმის მცდელობა, რომ ამერიკა უფრო დიდი უნდა გახდეს. იმიტომ რომ იგივე სახის ულტიმატუმები აქვს კანადას წამოყენებული. კანადა, რომელიც არის ფინია ლეკვი ამერიკის, ყოველთვის ასე იყო. ფრანგულენოვანი მოსახლეობა, რომელსაც დაუწესა 50%-იანი ტარიფები ხალხო. და ეუბნება, რომ კანადა უნდა გახდეს 51 შტატი ამერიკის შეერთებული შტატების. ანუ ნახეთ, რა დაცინვა რეალურად. აი ხა მე რაზე ვამახვილებ ყურადღებას. აგერ ძმაო ისრაელი, რომელიც ჩადის დანაშაულს პალესტინელი მოსახლეობის მიმართ, სიტყვასაც ვერ ძრავს ტრამპი. სიტყვას ვაფშე ვერაფერს ვერ ამბობს. და ამ დროს კანადას, ამ დროს მექსიკას, ამ დროს გრენლანდიას ემუქრება ოკუპაციით. ანუ პირდაპირ სუვერენიტეტში ერევა. ანუ ეს გადაობა არ არის ხალხო. არაფერს არ გადაობა. ანუ პირდაპირ ეუნება რომ აი ესე თუ არ მოხდება შემოვალ და დაგიპყრობ. და ტრამპს ხო იცით ეგეთი ქარიზმატული და ესე ვთქვათ ხმამაღალი ორკესტრირებული განცხადებები ახასიათებს. აი მოდი და არ დაფიქრდე რომ ეს ყველაფერი რაღაც დავალებების ნაწილი არ არის, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენ ვერ ხედავთ. ანუ მე ვერანაირი დასკვნა აქ ვერ გამომაქვს სხვა, გარდა იმისა რომ ეს ყველანაირი სახის კონფლიქტი, ყველანაირი სახის ამ კრიმინალური ორგანიზაციების გამოგონება, ყველანაირი სახის ესეთი ოპერაცია რეალურად არის ყველაფერი გამოგონილი იმისათვის რომ გააправოს სხვა სახის რაღაცეები. მაგალითად სირიის შემთხვევაში ეს იყო რომ სირია მიიღო მნიშვნელობა იმ შემთხვევაში რომ უნდა მილსადენი გასულიყო სირიაში დასვეს დემოკრატია. მერე აგერ დაჭირდა სომხეთ აზერბაიჯანი, ჭირდება რა თქმა უნდა ფულის გასაკეთებლად და ხელოვნურად ძალიან დიდი კონფლიქტის წინაშე აყენებენ და დიდი საფრთხის წინაშე რუსეთისგან, იმიტომ რომ რუს 3+3 ფორმატითა და რუსეთის თლიანი შიდა პოლიტიკით ეს ყველაფერი არის რეგიონალური პოლიტიკის საქმე. ანუ მართლა არ უნდა მე არ რომ რუსეთი უნდა ერეოდეს კაცო სომხეთის ან აზერბაიჯანს, მაგრამ ის სურათი რომ თეთრ სახლში ორივე გასტუკებით იჭერს ალიევსა და ფაშინიანს და ეუბნება რომ აბა დადედ ხა ორივე მშვიდობას ხელი მოაწერეთ ორი დედას გიტირებთ და კუცრო უკიცინებ და მე ფაშინიანი ხალხო ანუ სომეხ ხალხს მე ვცემ ძალიან დიდ პატივს მართლა სომეხ ხალხს მე ვცემ ძალიან დიდ პატივს. სომხებს მოუწყეს გენოციდი, თურქებმა მოუწყეს გენოციდი. გასულ საუკუნეში. ძალიან მილიონობით ადამიანი დახოცეს სომეხი. და ეხა მე როგორ მინდა წარმოვიდგინო რომ სომეხ ხალხს ფაშინიანის ეს გადაწყვეტილება, რომ პრაქტიკულად ზანგეზურის ობიექტი, რომელიც გადასცეს პირდაპირ კონსორციუმს ამერიკის, რომელიც ჩაბარებულია თურქეთსა და აზერბაიჯანს, ეს მოეწონება სომეხ ხალხს. არ ვფიქრობ. სომეხმა ხალხმა, ბოდიში სომხეთის მთავრობამ დაუშვა ისტორიული შეცდომა, რომ საკუთარი სუვერენიტეტი გადასცა ისეთ ცვალებადი სახის ფსიქოზით შეპყრო ლიდერს, რომელიც არის დონალდ ტრამპი. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე საქართველო ვარ, მე ვარ ქართველი. მე უნდა დავიცოს, მე შეიძლება ტრამპი ბაზარი არა, მეც მევასება ქარიზმატული ლიდერები, შიზოფრენიკი შეპყრობილი იულიუს კეისარი, ავგუსტუსი განდიდების მანით შეპყრობილი, მაგარია, საინტერესოა შევისწავლი ეგეთ პიროვნები, მევასება ზოგადად, მაგრამ მე ვარ ქართველი. რამე რომ მოხდეს ამ რეგიონში, მე ვიცი რომ მე მეგობარი არ ყავს. ანუ არავინ არ დამიდგება, არც სომეხი იბრძოლებს, ჩემთვის არც აზერბაიჯანი, არც თურქია, არც რუსი. ანუ არ იბრძოლებენ, მით უმეტეს არც ევროკავშირი, არც ამერიკა და რავი, არც ჩინეთი. ანუ ჩემს სუბიექტურ ხედვებზე ეხა მე მაგალითად ტრამპი მევასება, ჰიტლერი მევასება, სტალინი მევასება და ავგუსტუსი ხო ანუ ჩემს იმაზე არ უნდა პოლიტიკის კანონები ეს არის. აი ჩემ ლექციებში მაგას ხსნი, რომ ჩემს სუბიექტურ განწყობებს არ უნდა დაუქვემდებარო ქვეყნის ნაციონალური ინტერესები და მისი საგარეო უსაფრთხოება. ეს არის მნიშვნელოვანი, ანუ რეგიონალური პოლიტიკა, ანუ არსებობს ხო არის არსებობს გეოპოლიტიკა მცნება. არსებობს რიმლენდი, რომელიც ეხა ჩვენ ვართ რიმლენდის ნაწილი. და არსებობს ისა რა ქვია ჰარტლენდი. ანუ ჰარტლენდი ეს დედამიწის გული და რიმლენდი, ანუ რასაც ჩალიჩობენ ეს არის რომ ჰარტლენდი და რიმლენდი, ანუ საზღვაო და სახმელეთო ცივილიზაცია ერთმანეთს დაუპირისპირონ.
ეს არის გარკვეულწილად გეოპოლიტიკის ამბანი, ხა რასაც ცდილობენ, ხო, რა გააკეთეს უკრაინაში მაგალითად, რას იმცდელობა უნდათ საქართველოში, რის იმცდელობაც უნდათ მაგალითად ეჭვიც არ მეპარება, რომ ადრე თუ გიან გარანტირებული აქვს ბალტიისპირა ქვეყნებს ოკუპაცია, გარანტირით რომ ყველა პოზიცია დაკარგა რუსეთმა უკვე, აბსოლუტურად ყველა პოზიცია დაკარგა. უკრაინის ომის შემდგომ გეოპოლიტიკურად და გარკვეული რკალი შეურტყეს ამ ჰართლენდს, გარკვეული დიდი რკალი. და არ ვფიქრობ, რომ რუსეთი ესეთ რამეს პატიობს. მე ესე არ ვფიქრობ, რომ ესეთ რამეს პატიობს. აქედან გამომდინარე, საფრთხის წინაშე აყენებს აი ეს გადაწყვეტილება, რომელიც მე თქვენ პირველი განახეთ, აი ეს გადაწყვეტილება უფრო დიდ საფრთხის წინაშე აყენებს კავკასიას, ვიდრე ის, რომ აქ ეგრეთ წოდებული ამერიკული მშვიდობა დამყარდება. არავის არ აქვს ხალხო თქვენი დარდი. ეგ იცოდეთ რა, ეს ჩემგან იცოდეთ. არავის არ აქვს თქვენი დარდი. ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი მინდა იცოდეთ, უნდა იფიქროთ სივიგონებით. უნდა დააკვირდეთ სხვადასხვა პრიზმიდან. მე ესე ვშვები ყოველთვის. არასდროს არ ყვები ემოციებს, რომ აი მაგალითად ვიღაცა ტრამპს შეხვდა, ვიღაცა პუტინს შეხვდა, ვიღაცა არ არის ეგრე. სიცილკისკიში პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა არის სიცილკისკისით როგორ შეუსრულო სხვა ადამიანს. აი პოლიტიკის ფუნდამენტური დეფინიცია ეგ არის. პოლიტიკაში არსებობს ინტერესები და არსებობს თქვენი ინტერესები. და შენ როდესაც პირში გიღიმიან სინამდვილეში ისეთ საქმეებს გიხლართავენ უკან. აი შიგევროპელები ეგეთი გოიმები არიან რეალურად, რომ ამებს არ ჯერათ ესეთ რამები რო არსებობს რა. რომ არ ჯერათ რომ მაგალითად არსებობს ღრმა სახელმწიფო, არ ჯერათ რომ არსებობენ საიდუმლო ელიტები, არ ჯერათ რომ არსებობს ჩრდილოვანი მმართველობა. მათ ადამიანი ნამეტნავად კეთილი არსება გონიათ, გაიგეთ? ან ნამეტნავად მიამიტი დებილები არიან რა. აი როგორ დღევანდელი ევროპელები როგორც არიან მაგალითად, რომ აი იმდენად სიჭკვიანე და სიკეთე იმდენად სიდებილეში აქვთ გადასული, რომ გვერდზე ცოლს ისე იმას უზავ, რომ ვერც მიხვდებიან საერთოდ. ხო და ჩვენ ესეთები არ უნდა ვიყოთ. აი ებრაელები როგორი ჭკვიანები არიან. აი ებრაელებზე რაც კაია ვამბობ ყოველთვის. ებრაელები აი შანსი არ არის, აი არ არსებობს ეგეთი რამე, რომ ებრაელმა ებრაელი გაწიროს სადმე. არ არსებობს ეგეთი რამე. შეიძლება ერთი იყოს მორწმუნე, მეორე ურწმუნო ებრაელი, მაგრამ ერთმანეთს არ გაწირავენ. მაგრამ სამწუხაროდ ქართველებიც ერთმანეთზე გადამტერებულები ვართ და სხვა ხალხები მე რომელსაც ვაკვირდები. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ერთიანი პოლიტიკური აღქმა არ გვაქვს ამ ყველაფრის გაიგე და ეს საქართველოს ისტორიაც ამაზე მეტყველებს. ანუ ჩვენ ყავდა მართლა დიდებული მეფეები, მაგრამ ძალიან ცოტა პოლიტიკოსი. ანუ შეიძლება ის ხმალს მაგრა იქნებოდა, ბაზარი არა, დაუმარცხებლები, მაგრები, აი 300 სპარტელებზე გიჟები ვიყავით, მაგრამ პოლიტიკოსი ძალიან ცოტა იყო. აი დავით აღმაშენებელის დარი, გიორგი ბრწყინვალეს დარი ძალიან ცოტა ისტორიაში. იმისავე ხო დიდი მეფეები ყავდა კაცო რა, მაგრამ მისი დონე, ის ინტელექტით როგორ აკეთებს ამ ყველაფერს. თანამედროვე პოლიტიკა არის დიპლომატია, თანამედროვე პოლიტიკა არის დაზვერვა, თანამედროვე პოლიტიკა არის კიბერშეტევები, საინფორმაციო ომი. ჩვენ ამ ყველაფერში ჩამორჩებით ყველას, გაიგე? აგერ 2000 აგვისტო იყო ეხა იმის 8 აგვისტო იყო და ჯერ კიდევ იმაზე ხოცავთ ერთმანეთს ნაწილი, ერთი მხარე, მეორე შესაძახის, შენ იდიოტო როგორ აბრალებს საქართველოს ომი დაიწყო. ანუ აი ამ თემებს განვიხილავთ. ანუ ნახე, ეს რეალურად მტრის მიერ შემოგდებული თემებია, რომ ერი გახლიჩონ შუაზე რა. აი თემას შემოგიგდებენ, აი ეს საკენკირო, ხო იცი, ქათმებს რო გადაუყრე. მიდით ხა აი დაახლოებით ეგერ გვიგდებენ, აი ვინ დაიწყო ომი 8 აგვისტოს. ბიჭო, ომის დაწყებას კი უნდა განვიხილავდეთ, ეხა რაც მოხდა. როგორ დავიბრუნოთ ტერიტორიები, როგორ აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობები, ვის შევეკრათ, ვის გამოვეკრათ. არა, იგივე, ერთი უნდა აბუქსავო ერთ ადგილზე. აი მანქანას რო პაკრიშკა ჩაუვარდება, აი ესე ვაბუქსავებთ. ესე არაფერი არ შეიძლება ხალხო, არაფერი. აი ესე ვიჯდებით და რუსეთი ხარ, შენ რუსეთი გიყვარს, შენ ამერიკა გიყვარს, შენ ევროპა გიყვარს, შენ რუსო. აი ეს არის შიგევროპული ნარატივი. შიგევროპელები არიან ჩვეულებრივი ქათმები. ქათმის ტვინი აქვთ. ეს საკენკი უნდა გადაუყარო და აი უყვირო რომ მიდი აკენკი. აი ეგ არის მაგათი მთელი მეტი ტვინი მაგათი ვერ წდება ვერაფერს. მე მიხარია რომ ჩემი გამომწერები ამის ნათელი მაგალითია და ნათელი მტკიცებულება რომ ჯერ კიდევ საღი აზრი ამ ქვეყანაში არსებობს და მეინსტრიმი ჩვენ უნდა შევქმნათ ხალხო. ჩვენ მაგათ არ უნდა მივცეთ მეინსტრიმი. საქართველოს 20 საუკუნეზე მეტი იმიტომ არ უარსებია რომ შიგევროპელების საკენკი გახდეს და ლიბერალური საწამლავით მოიწამლოს აქაურობა. რამდენჯერ მაქვს განხილული რომ რუსეთთან საჭირო ურთიერთობები. მთავრობას მაგას ვეუბნები. არა, მაინც არ არის აღდგენილი რუსეთთან ურთიერთობები. ვეუბნები რომ ევროპა კაია, მაგრამ ევროკავშირი დღევანდელი არის საშინელება. შიგევროპელებს ეს არ ესმით, იმიტომ რომ არიან დებილები.
ვეუბნები რომ ამერიკული ცხოვრება მაგარია ძალიან, მაგრამ ამერიკის მთავრობა და ამერიკის პოლიტიკა ყოველთვის იმპერიალისტურია. აი ესეც ვერ გავაკებინე. რა ენაზე მე არ ვიცი, რა ენაზე შეიძლება ვილაპარაკო, რომ ამ ქართულ ხალხს გავაგებინო ერთი რამე. რომ გაუმიჯნოთ რა არის ერი, რა არის სახელმწიფო, რა არის მისი პოლიტიკა. ამას ვერ ამდენი წელია YouTube-ზე ვარ, ხალხი, აი ზოგი მადლობა ხართ ბევრი მიხვდა ამას, მაგრამ უდიდესი ნაწილი კიდევ ვერ არის. საკუთარ რამსებში ბოლომდე ჩამოყალიბებული. რაღაცას იტყვი რომ იმას რა ქვია ამერიკას გავაკრიტიკებ, ვიღაცა მომამეტყვის, ისა რა ქვია Netflix-ს რატო უყურებ, Coca-Cola-ს რატო სვავ? აი იმბეცილი ხარ ადამიანი, რომელიც მე მაგას მეკითხება. ამერიკა რა თქმა უნდა მაგარია, საკუთარი შიგნით ამერიკული ოცნებაც მაგარია, მაგრამ ამერიკის მთავრობა იმპერიალისტური. ნუ თუ ძნელია რომ ტვინში დივერსიფიკაცია მოახდინოთ, სეპარაცია ამასრის, მთავრობა სხვა და მისი პოლიტიკა კიდე სხვა და ცხოვრება კიდე უფრო სხვა. ვერ გავაგებინე, ხო გეუბნებით, ვერ გავაგებინე. ამიტომ ჩემო მეგობრებო, მე ყოველთვის რას ვაკეთებ, მე რას ვკითხებ. მე ამ ყველაფრის ესე თქვა და სატირულ დემონსტრირებას იმიტომ ვახდე და შეხვალ ამ ყველაფრის წაიკითხავთ ისედაც რა, მაგრამ მე სატირულ დემონსტრაციას იმიტომ ვახდე და ერთგვარ შოუს იმიტომ დგავ რომ თქვენ გაიგოთ და თქვენს ემოციებამდე და თქვენს ტვინამდე თანაბრად მივახციო. რომ გაიგოთ ერთი რამე, რომ ყველაფერი ისეთი ლამაზი არ არის როგორც თქვენ გონია. არც ეხა სომხეთისა და აი გავადრო მე ვიდეოს შავწერ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის კიდევ გამწოვდება ურთიერთობა და კიდევ დაიძაბება რუსეთისგან აქ სამხრეთ კავკასიაში ერთგვარი ხელოვნური სეისმური პოლიტიკური ზონის შექმნა. პირდაპირ ვამბობ, აგერ მე გარანტიას 1 წლის გარანტიას ვაძლევ, რუსეთი გააქტიურდება სამხრეთ კავკასიაში. გეუბნებით, როგორც კი ომი უფრო დასტაბილურდება უკრაინაში, რუსეთი გამოიხედავს და სომხეთსაც, საქართველოსაც და აზერბაიჯანსაც ეტყვის. ვის მხარეს ხართ? აი მე რა დაიწყება ამ პროცესში, საქართველოს ყველაზე კარგად ამ სომხეთსა და აზერბაიჯანთან შედარებით, რომ საქართველოს მართლა და ამ მთავრობა მართლა ზურგშიდან არ ჩაარტყა რუსეთს, მართლა არ ჩაარტყა იმ გაგებით, რომ ჩვენ არ პროვოცირება ამოვახდინეთ, მეორე ფრონტი არ გავხსენით, მაქსიმალურად დიპლომატიურად, მაქსიმალურად ადამიანები მსხვერპლი არ ყოფილიყო და ყველაფერი გავითვალისწინეთ იმის და მიუხედავად, რომ რუსეთი არ ოკუპანტია, რუსეთს ოკუპირებული აქვს საქართველოს ნაწილები. ამის პარალელურად მე გარანტიას გაძლევთ რუსეთი რას გაუკეთებს აგერ სომხეთსა და აზერბაიჯანს. აი მე ვიდეოს შევწერ და განახება. ეხლა მექსიკაში წარმოქმნის მეორე თემა რაც მოვიყვანე. ეს არის აი ტრამპის, აი ხო გეუბნები, აი იულიუს კეისრის სინდრომი. აი გიჟი რომელიც აი მიდის და ლაშქრობს დიდ ბრიტანეთში, სადღაც ჩრდილოეთ უელსში. იმის გამო რომ აი საკუთარი ისინი დაიკმაყოფილოს. ემოციები და გზნობები. ტრამპის მსგავსი სახე ესე თქვა ნარცისიზმით შეპყრობილი ლიდერია, რომლის პროგნოზირება საკმაოდ შეუძლებელია. წარმოუდგენელია. ხან რომის პაპად გვევლინება, ხან მშვიდობის მტრედად, ხან სოფლიოს გამანადგურებლად, მე დასკვრა მაგ ადამიანს მე ნახდათ ვერ გამოვიტანე. მე კიდევ ერთხელ ამბობ, ტრამპი კარგი პრეზიდენტია და ბაიდენს ჯობია, რა თქმა უნდა, ცალსახად და დემოკრატებს, მაგრამ ტრამპი ხაზგასმით არის ძალიან კარგი პრეზიდენტი ებრაელებისთვის. ეს არის ცხადზე ცხადი. და ამას ჩვენ ვერავინ ვერ უარყოფთ. რავი, დაწერე დაბლა კომენტარები, ასევე Instagram-ზე გამოვყევით, ვისაც ჩემი ლექსი შეძენა გსურთ სალექციო, სადაც ღრმად განვიხილავ ყველა პოლიტიკურ საკითხს, შეგიძლიათ განმოხვიდეთ და მომწეროთ. და ხო, დაგებრუნდები ძალიან მალე ძალიან საინტერესო ვიდეოებით, დროებით.